10 ნომერს უსმენთ? გამარჯობა, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა. წარმატებები ნახვამდის და წარმატებები, რა ვიცი, როგორც იქნება, რა ვიცი, კაი, ხა გაგიცანი ძალიან სასიამოვნო და არ ვიცი ხო მე საერთოდ აი ეს რასაც დღეს ჩვენ ვთამაშობთ, ჩვენ ისედაც მაგ რეალობაში ვცხოვრობთ, მე ესე ვფიქრობ. თქვენ ესე ფიქრობთ? მე იცით რა არის მაგ რეალობასთან ვცხოვრობ, მაგ რეალობასთან ვთამაშობ. კი არა, ძმა. კითხა და უპასუხე კაც. ხო. არა, ფილოსოფიური კითხვა. ამიტომ გამოცდილება ისედაც გვაქვს ჩვენ, ხო? უფ, რას ლაპარაკობ? მე თქვენ გაგიცანით, ეხლა ძალიან მომეწონეთ. დიახ. რაც შეეხება მე ვეცდები რომ ადამიანები გადავარჩინო, ვისი გადარჩენის საშუალებაც მექნება, აქ მაინც პროფესიით ექიმი ვარ და შესაბამისად არ მინდა, ნუ იცი, ერთად ვიყოთ ბიჭებო, არ გვინდა ეს ჩხუბი და ესენი რა, ერთად ვიყოთ, ერთმანეთს დავეხმაროთ, ვი როგორ ზოგი ეხლა ყველა პატიოსანს თამაშობს აქ რო უსმენ და რა ვიცი ეხლა, ყველას უნდა რომ რატომღაც პატიოსანი იყოს და ვიღა სადღა უპატიესობა სადღა არის. თუ არ იქნებაც. ხო და რაც შეეხება ეხლა რადგან ვიღაცა კონკრეტიკას რაც შეეხება, ნუ მე ვიტყოდი პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, ნუ მეშვიდე და მერვე და მეცხრეც რაღაცა არ მომწონს. რაღაცა არ მომწონს რა, მათ შორის რაღაცა გარკვეულობა არის მეტად შესატანი. შეიძლება მეათეშიც იყოს ეს პრობლემა. მადლობა ძალიან დიდი, 11.